სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. ამგვარადია მართლმადიდებლური ზეიმი და მართლმადიდებლები ხვდებიან ნათლობის შემდეგ და არის მოზეიმე ეკლესია, რაც წმინდანები ქვია, რომლებიც არიან ცეცხლში და ჩვენ კიდე გვქვია მებრძოლი ეკლესია, მებრძოლი რას ქვია? დღეს ღმერთთან მყოფი შეიძლება ხვალ უარყო ღმერთი, როგორც პეტრე მოციქულმა. მოციქულთა თავი ქვია და სამჯერ უარყო ღმერთი და ამიტომ მადლობა ღმერთს, რომ კარგავთ ღმერთს ცოდვებით, განკითხვა იქნება თუ სხვა ცოდვები, რომ ისე გვაქვს საშუალება აღსარება ზიარებით დავებრუნოთ მადლი. როცა მადლია ჩვენში არის სიხარული, სიყვარული. როცა მადლი არაა, მაშინ არის გაღიზიანება, ზოგჯერ არ აქვს სიძვივილი, განკითხვა და ყოველ კვირა აღდგომამდე იქნება შვიდი ზეთისხება წირვის შემდეგ. შვიდი ზეთისხები კიდე რა ხდება? ადამიანს ეპატიება ის ცოდვები, რომელიც არ ახსოვს. რომელიც გვახსოვს, იმას ქვია სინდისი ხდის სხვა ადამიანში, რაც არ უნდა ვცხენოდეს, უნდა ვთქვათ, რომ ცოდვები. ზოგი ამბობს, მე ჩემით ვამბობო, ღმერთის წინაშეო, შენით ვამბობ, ძალიან კარგია, განსაკუთრებით ძირის წინ უნდა ვთქვათ, იმიტომ რომ ჩვენ არც არ ვიცით დავჯდებით და ძირში გავიბარებთ თუ არა და თუ მოინანიებთ, არ მოგეთხოვება იმ ცოდვაზე, მაგრამ აღსარება მოძღვართან რატომ არ საჭირო, რომ მერე მოძღვარი წყვიტავს ეს ზიარო თუ არა. ზოგი რო აღდგომა ახან შობა რა ხდება, მოდის იმიტომ რომ შობა, იმიტომ რომ აღდგომა უნდა იზიაროს და ამ დროს ვერ ხვდება, რომ იმის ცოდნა არ აქვს, რომ ხდომა მიატოვოს, თუ შობა მიატოვოს, წამალს განეშოროს, იცის რომ გაუგია რომ ზიარება კარგია, მაგრამ წერია ზიარების წინა ნაცვლებში საკუნდებლად და დასაჯელად. იუდა იზიარა, მაგრამ ვერ ეშველა, იმიტომ რომ ფული უყვარდა ღმერთზე მეტად და ამიტომ ჩვენ ცხოვრებაში დავაკვირდეთ რა გვახარებს, რა გვაწუხებს. ამით ვიხვდებით. აი თავისუფალ დროს რაში ვხარჯავთ. შეიძლება სანდე ეზიარებოდე თან და სახარებას არ კითხულობდე. შენი ფასეულობა სად უნდა იყოს სახარებაში და თუ არ წაიკითხე რატომ? იმიტომ რომ ეს ქრისტიანებისთვის სახარება რა არის? ახალი აღთქმა, არის ძველი აღთქმა. ეს ძველი აღთქმა ხშირად ვამბობ, ეს 10 მცნება მოსეს რომ მისცა ღმერთმა საერთოა მუსულმანი, ქრისტიანი და ებრაელისთვის, მაგრამ ჩვენ რო ქრისტიანები ვართ, ჩვენგან რას თხოვს სუფარი? თხოვს რომ არა მარტო მოყვარეები გვიყვარდეს და ამ დროს რეალობაში რა ხდება? ამხელა სიძულვილია და შეიძლება სამოქალაქო ომამდეც მივიდეს, თუ ეს ესე იგი არ ჩახდება, თუ არ შევუყვარეთ ერთმანეთს, თუ არ და ამ დროს არის სიძვილი განსაკუთრებით სხვადასხვა პოლიტიკური მოსაზრების გამო და რატო ხდება ეს? იმიტომ რომ ადამიანებს გონიათ რომ ხსნა, ზოგს გონია ამერიკა ევროპაშია, ზოგს რუსეთის მეუღლე რუსეთშია, მაგრამ ეკლესია რას გეუბნება? ხსნა მარტო ღმერთშია. რუსეთიდან წამოვიდა ნგრევა ტაძრების დახვედა მოწონების, მაგრამ შენ რო ქართველი ხარ და იმას რომ ამბობ, აი რუსებისგან წამოვიდაო. ვისგან წამოვიდა? ეშმაკისგან, იმიტომ რომ რუსეთშიც არა მარტო საქართველოში დაინგრა ტაძრები, დაეხვეწა მოწონეები. ლენინი ვინ იყო ეროვნებით? ებრაელი იყო. და ვინ შემოვიდა საქართველოში? ოჯექი მახარაძეები, ახლა ზოგი ოჯახი მახარაძეს ღმერთმა გაუმარჯოს, მასდებლები არიან, მაგრამ ქართველები ხო შემოუძვლენ. ესე იგი, ამით ისიც მინდა რომ ღმერთი რო გააგრეს ჯვარზე, იქ მარტო ებრაელები იყვნენ და ებრაელებმა ვერ შეიცნეს უფალი. მაგრამ შენ ქართველმა უარყავი ღმერთი 70 წელი ოფიციალურად, 70 წელი რო გეთქვა რომ ღმერთი არისო ქართულ ენაზე ოფიციალურად სამსახურიდან მოსწიდნენ, ქიჟი ყავდი, სამოჩენი და 70 წელი ისწავლებოდა საბჭოთა საქართველოში. ღმერთი არ არისო და ეს ცხოვრება წამოიშვა აფეთქებისგან და ადამიანი მაიმუნისგან და ასე იყო 70 წელი. და მოწონე ადამიანი იყავი ქიჟი და ჩამოჩენილი ოფიციალურად. ახლა 30 წელია მოქმედების თავისუფლება გვაქვს და ქართული არხები ქვია. ერთი ოთხი არხია მაინც, რომლებიც ცეცავენ ცოდვების რეკლამირებას, სიტყვაობას, აი ბავშვი მეუბნება 5 თუ 5 თუ 10, 10 არა, 10 წლის ბავშვი, ზოგი 8 წლის ბავშვი, 12 წლის ბავშვი, თან გოგო, სიტყვაობო და მისი დამსახურება ქართული ნასმები, ესე იგი ისინი ღალატობენ ღმერთსა. ღალატობენ ღმერთს, მაგრამ ჩვენ რა გვიწერია? ლოცვა მტრისთვის. არის ფიზიკური მტერი, წაგვეთვა ტერიტორიების შეგეძებნი, არის სულიერი მტრები. ზოგს უკვირს, აი ევროკავშირი, როგორ შეიძლება ევროკავშირზე ცუდი თქვა, აბა რატომ მივდივართ იქ, რატო ვსწავლობთ, რატო ვმუშაობთ, ვინ გიშლით თქვენ რომ იქ ისწავლოთ და იმუშაოთ, ლაპარაკი იმაზეა, არა ფრანგეთზე, ესპანეთ იტალიაზე, ძალიან მიყვარს ესენი. არამედ ლაპარაკია კანონზე, კანონით ორ კაცს შეუძლია ბავშვი აიყვანოს და კანონით სკოლებში ისწავლება ოფიციალურად, რომ ბავშვებს ასწავლიან, როცა გაიზრდები, მერე გადაწყვეტე ვინ იქნებიო და როცა კანონით ორ კაცს შეიძლება ბავშვის აყვანა, ამაზე უფრო დიდი საშინელება ფიზიკურ სიკვდილზე უარესია ეს და ეს კანონით ხდება ევროკავშირში. მაგრამ მიხარია რა დღეს, რომ მე რომელიც ვცხოვრობდი საბჭოთა საქართველოში, მომესწარი ამ დროს, რატოს მომესწარი, რომ ქართველს შეუძლია წაიკითხოს ბიბლია და ამ დროს რომ წაკითხული არ აქვს. ჩვენ დროს არ იყო ეს. გაგებული მქონდა, მაგრამ შინაარსი არ ვიცოდი. და მადლობა ღმერთს, რომ საშუალება გვაქვს, ავიჩიოთ ღმერთი. ეს ღმერთი რო უხილავია, როცა კითხულობ წინდათა ცხოვრებას, სახარების განმარტებას. გებულობ ღმერთი ხდება ხილული და ღმერთმა მოგცეს მეტი რწმენა, ცოცხალი რწმენა. ჩვენთან არც ღმერთი.